Didimatoba, didimatoba. Qela destomar chven davasrulet saubari studiashi da gadavdivart ekonomikis ministrtan, romelits ukve kargafania printsipshi gvelodeba chartvisvis. Dimitri Kumsishvili, sakartvelos ekonomikis ministria, chventan ertat me rogorc vtkvi gadatsemis dasqishi, Akaki Gogichaishvilitan ertat dausval ministrs shekitkhobs. Mogisalmit, baton Dimitri, didimatoba rom chventan ertat khart. Mogisalmebit, minda mosakhleobas mevulots avdgomis mtsqinvale dresastauli da usuro qovelive sauketis. Baton Dimitri, citirebas movaxden isev tkueni ganzkhadebis, vkhedavt akhal samushao adgilebs, vkhedavt realur zrdas ekonomikashi, rats qvela chvenganis ojakhze aisakheba. Paralelurat arsebobs sotsiologiuri kvlevebis moantsebi, sadats adamianebi umushevrobas asakheleben tavis tavar problemat, shemdeg modis sigarebe, sigaribe da ase shemdeg. Igive samoben chvens gamokitkhvebshits rigiti mokhalakheebi, ratom ver khedaven iseni im progress romozets tkuen saubrobt. Vatno Gheorghe, modit, au uitat umușeurobit, da, mai minte da, visuat tkuen itua, tkuen tuici, traic umușeurobit done, orieta stormeit lisbolos, am deni procenti ihoda, adamian epsirom, tkuen smokalake epsirom, asutkat gada uihuanut, am deni mokalake ihoda umușeur. Baton Dimitri. Memoge hmarebit. Da, amasrule bine, imite rom, me detalurat minda gauqo ekhla tavi dan bolomde, rogorc ekonomikul zrdas, iseve sektorebs da, su detalurat minda mogaxsenot. Shemdgomshi tkuen tu mogindebat aghnishnuli tsifrebis gadamotsmeba, rasats me ekhla mogatsvit, tkuen ra tkma unda, unda gadaamotsvot da nakhot randomat mogindeba tandatan kitkhvebis dasmotva, amis sashvaleba ikneba kargi. Pirval rikshi, me minda ro ekonomikul zrdaze vilaparakot da me ak maqs slaidi, romelits achvenebs Oriata sau Horiata sau Hormet Lepsi, Sakartveloshi da Chuens Jgupsi, Chuens Asetkat Megobar Jgupsi, Arsebul Zrdeps. Aia e Chuens Tunahau, Tak Nahau Trom, Oriata sau Horiata sau Hormet Lepsi, Zrda. Esegi, Azerbaijan și Iho, Sametim Teli, Švidimia Tedi Procenti, Somheči Iho, Eksim Teli, Orimia Tedi Procenti, Bodiši Eksim Teli, Hutimia Tedi Procenti, Sakartveloshi Iho, Eksim Teli, Hutimia Tedi Procenti, Turkeči Iho, Huti Procenti, da se šemdik. Ehla, Orietas, Sameti Orietas, Hutmeti Teli, Minda, Aseve Vačvenot, Čvens Mosahleobas, da Vačvenot, Turahteba, Imitor Čvens, Sukvelani, Ajes. Ქვეყნები ვართ ერთმანეთთან დაკავშირებული ეკონომიკურად, ჩვენ ვართ ასე ვთქვათ სავაჭრო პარტნიორები და შესაბამისად ერთმანეთის ეკონომიკური მდგომარეობა აუცილებლად აისახება ჩვენზე. Ჩვენთან არის 3.6% 2000 ეს არის 13-15 წლები, შემდეგ არის თურქეთი, სადაც ასევე არის 3.6%, შემდეგ გვაქვს სომხეთი 3.3% და შემდეგ გვაქვს აზერბაიჯანი 3.2%. Ასევე მინდა გითხრათ, რომ რუსეთში არის -0.6% და უკრაინაში არის -5.5%. ამიტომ, როდესაც ჩვენ ეკონომიკურ ზრდაზე ვსაუბრობთ, არ შეიძლება, რომ ქვეყანა მით უმეტეს ღია ეკონომიკით განვიხილოთ აი ესე დამოუკიდებლად და ვთქვათ, რომ იცით რა, ჩვენ ქვეყანაში რაღაცა ხდება და ჩვენს გარშემო მდგომარეობას არ ვითვალისწინებთ. Ეხლა მე მინდა გადავიდე და ასევე შედარებითი ანალიზი გაგიკეთოთ პირდაპირი უცხოური ინვესტიციების და ბოლოს მივარ აუცილებლად ლოგიკურ დასასრულამდე, რომელიც თქვენ გაინტერესებთ. Საშუალოდ 2004, ობოდიში 2009, 2012 წლებში, მაშინ როდესაც მათ შორის 4 მილიარდი დახმარება ჰქონდა ჩვენ საზღვარგარეთიდან, საშუალოდ ყოველწლიურად პირდაპირი უცხოური ინვესტიციები შემოდიოდა 872 მილიონი დოლარი. Ახლა რომ ვნახოთ 2013-2016 წელი საპროგნოზო,
ჩვენ ველოდებით, რომ საშუალოდ ეს იქნება 1,418 მილიონი საშუალოდ წლიურად და ეს არის ზრდა 62%-იანი. Mă zgheți, ești შემდეგ 2014 წელს ჩვენ ქონდა 1,758 მილიონი 2015-ში ჩვენ ქონდა 1,351 მილიონი წელს ჩვენ ველოდებით რაც დათვლილი გვაქვს 1,600 მილიონს მაგრამ მოდი ვთქვათ რომ 1,600 მილიონი ვერ შესრულდა დაუშვათ თუმცა ველოდებით და გადათვლილი გვაქვს და შესრულდა 1,350 რაც იყო შარშან 2015-ში ამ შემთხვევაში კი საშუალო წლიური მაჩვენებლით 54%-ით მეტი გვექნება ყოველ წელს თუ გვექნება მაგრამ წელს პირდაპირ უცხოური წელს რაც გვაქვს შარშანდელი არის ვარდნა მნიშვნელოვანი იცით რას გეტყვით შარშანდელი ვარდნა არის შარშანწინდელთა შედარებით რომელიც ასე ჩვენი ხელისუფლების პერიოდში იყო და თუ თქვენ მიდარებთ 2012 წელს და იმის უკან წინა ხელისუფლება მაშინ გეუბნებით რომ საშუალოდ წინა წლებთან შედარებით ყოველწლიურად რაც შემოდიოდა იმაზე სულ მცირე ყოველწლიურად 54%-ით მეტი შემოდის და ეს არის კონკრეტული ციფრები რაც შეგიძლიათ შეადაროთ შემდეგი ციფრი რომელიც სტრუქტურას თუ შევხედავთ ამ ინვესტიციების ნახავთ რომ ძირითადად ბოლოში გავალდა მე კავშირ დაბოლობაზე 40% დიახ რა თქმა უნდა კავშირ დაბოლობა და ტრანსპორტი იმიტომ რომ ტექნოლოგიების სყიდვა გასაჭირო არა გეთახვა ჯერ ესეთი არახათ მართალი არიცით რა მაგრამ ნუ ეგ მაგაზე ცალკე ვისაუბროთ და დეტალურად გაყვებით კიდე მაგაშიც ეხლა მე მინდა სწორად კავშირ ტრანსპორტზე და კავშირ გაბმულობაზე მივიდე მათ შორის და მოგახსენოთ შემდეგი ციფრები რა. ესე იგი ციფრები არის შემდეგი: საშუალო წლიური დანახარჯები ავტობანის მშენებლობასთან დაკავშირებით. ესე იგი 2006-2013 წელში საშუალო წლიურად წინა ხელისუფლება ავტობანზე ხარჯავდა 116 მილიონს. ჩვენი ხელისუფლების პერიოდში 2013 წლიდან 2015 წლამდე საშუალოდ ჩვენ ხარჯავთ 280 მილიონ ლარს. Mara akve zalian mnishnolovani faktoria ro 2006-2012 წლებში საშუალოდ 1 კილომეტრის გადაგება ჯდებოდა 11.5 მილიონი ლარი, როდესაც ჩვენი ხელისუფლების პერიოდში ჯდება 9.9 მილიონი ლარი და 14%-ით არის გაიაფებული. Საშუალოდ ყოველწლიურად წინა ხელისუფლების პერიოდში იგებოდა 10 კილომეტრი გზა, მაშინ როდესაც ჩვენი ხელისუფლების პირობებში იგება 28 კილომეტრი გზა. ბატონო დიმიტრი, ციფრებზე საუბრობთ ჩვენ. უკაცრავად რა, უნდა გავიდე ბოლოში რა, იმიტომ რომ კი ბატონო, გაწი ბოლოში, მაგრამ მე მაინტერესებს პარალელურად რომ ვიცხარ ბატონ დიმიტრის დღეს უბრალოდ არავის არ გაუკეთებია ანალიზი და სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით მინდა ასევე ანალიზი გავაკეთოთ რა. სოფლის მეურნეობა წლების მანძილზე საქართველოში 2004 წლიდან 2012 წლამდე იყო კლება. საშუალოდ ეს არის -1.7%. მაშინ როდესაც ჩვენ პერიოდში ეს არის ზრდა საშუალოდ 5.3%. რასთან შედარებით არის? სოფლის დასკვია რასთან შედარებით? საშუალოდ ყოველწლიურად ზრდა. დასკვია რასთან შედარებით? არა, თლიანში და პროდუქტში წილი მცირდება სოფლის მეურნეობის. რას მელაპარაკებით? და საქსტაძე და აი კონკრეტულად გეუბნებით. კონკრეტულად გეუბნებით წლების მანძილზე რა ხდებოდა? საშუალოდ რა ხდებოდა? სოფლის მეურნეობაში ასევე მინდა მოგახსენოთ, ესაც კონკრეტული ციფრებია. კონკრეტული ციფრები იყვნებოდა 260,000, ეხლა იქნება 307,000. ირიგაცია, მელიორაცია, მორწყვა ქონდა 45,000, ეხლა აქ 105,000. ზრდა გვაქვს 113%. შენებლობის ნახნავი. ბატონ დიმიტრი, გააგრძელეთ შემდეგ ციფრებზე საუბარი, მაგრამ მე მაინტერესებს მე ვერ ვილაპარაკებ ეკონომიკის საქსტატის მონაცემები გვაქვს ჩვენ. შეიძლება თქვენ უკეთესი უფრო ახალი ინფორმაცია გაქვთ, არ ვიცი, მაგრამ საქსტატის მიხედვით ნათესი ფართობები არის შემცირებული. ბატონ დიმიტრი, მოდით აი ციფრებზე რომ არ ვისაუბროთ ამ ეტაპზე, ადამიანებმა ეს მომენტი თქვენ ამბობთ. არ თქვენ ხომ ამბობთ რომ ემოციებზე არ გიდათ საუბარი, კი ბატონო, შესაძლებლობა სხვა რამეზე ვისაუბროთ. ბატონო დიმიტრი, ადამიანებს თქვენ ხომ არ დაპირები ხართ იმას რომ 4 წლის თავზე თქვენ გამოხვიდოდით ფურცლებით და აჩვენებდით აი თქვენ ადამიანებო რა კარგად ცხოვრობთ. ადამიანებს ეს თავად უნდა ეგრძნოთ. თუნდაც იგივე ბიძინაევანიშვილის სიტყვები რომ გავიცოდით, ამბობდა პირდაპირ რომ ადამიანები თვითონ იგრძნობენ იმას. Rodesa 300.000 მუშევარი გძნობენ ამას დღეს.
Ადამიანები ამას გრძნობენ ციფრების გარეშე. თქვენ კიდევ ერთხელ ვთქვით, არ დაპირებიხართ ფურცლების აფრიალებას 4 წლის თავზე. Კიდე, მე არ ვაფრიალებ. Ადამიანებს თვითონ უნდა ეგრძნოთ ეს თავზე. Რა? Ერთ კიდე ერთხელ. Ესე იგი, მე არ ვაფრიალებ ფურცლებს, ეს ერთი. Მე უბრალოდ ინფორმაციას გაწვით, სხვა შესაძლებლობა არ მაქვს, რომ მოგაწოდოთ. ამიტომ მოგიწოდებთ კორექტილობისკენ. Მეორე, მინდა ასევე გითხრათ, რომ 4 წლის წინ თქვენ ესეთ გადაცემებს აკეთებდით, როდესაც 300.000 ადამიანი უმუშევარი იყო. დღეს ხომ იმაზე ნაკლებია უმუშევარი, ვიდრე 4 წლის წინ იყო. Შესაბამისად, მაშინაც შეგეძლოთ თქვენ ეს გაგეკეთებინათ, თუმცა, რა თქმა უნდა, თქვენ პოლიტიკური დღის წესრიგი გაქვთ. Და რაზე დაგნობით, ამბობთ ამას, რომ არ ვაკეთებდით გადაცემას. თუმცა, იმიტომ რომ ახსოვს თქვენი ტელევიზია, მაგრამ არასდროს გახსოვთ, უნდა გითხრათ. შეგვიძლია, ერთად ამოვიღოთ გადაცემები ამ თემაზე და ვნახოთ. შენებლობის ნებართვები. სწავა იყოს. შენებლობის ნებართვები მინდა გავაგრძელო. მაშინ, როდესაც ამბობთ რაღაც პრეზიდენტის გამოთქმას, უნდა დაეხნოთ რამე ინფორმაციას კონკრეტულს. Მე როდესაც გეუბნები, რომ სოფლის მეურნეობაში არის კლება, ვერნობის სტატის მონაცემებს თქვენ არაბობთ რა საქმეა? სოფლის მეურნეობისგან მიღებული ინფორმაცია, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გადავადაროთ, მათ შორის სტატის ინფორმაციას და დავაჯამოთ ეს ყველაფერი. მე მგონი სტატის ინფორმაცია უნდა სარგებლობდეს მთავრობა და არა სოფლის მეურნეობიდან რას ნიშნავს მიღებული ინფორმაცია? Ну, კი ბატონო, გადაადარეთ ხო ეხლა. Მე მაქვს ინფორმაცია, მე ვენდობი ამ ინფორმაციას, რომ სტატი არის მაგდა. სახელმძღვანელო ინფორმაცია მთავრობის. ეს არის კანონის გასაცდიდან. Რა ინფორმაცია იღებს? გადაადარეთ. ეს არის, რა თქვი, პირველ გვერდზე გვერდზე დევს. კარგი, ბატონო, გადაადარეთ ეს ინფორმაცია. გადავიდეთ შემდეგ კიდე მაქვს მონაცემები და ამიტომ ნუ ჩავიციკლებით ამ მონაცემზე. შემდგომში გადაადარეთ, მე გამოვატანა, გადამღებ ჯგუფს ამ ინფორმაციას და გადაადარეთ. რა პრობლემაა? წყარო რა არის ამ ინფორმაციის? შეიძლება როგორ? ამ ინფორმაციის წყარო არის სოფლის მეურნეობის სამინისტრო კონკრეტულად და სოფლის მეურნეობის სამინისტრო აწვდის ტაქსტს ამ ინფორმაციას. შესაბამისად, ერთი და იგივე ინფორმაცია უნდა იყოს. უნდა იყოს, შეიძლება, მაგრამ არ არის, ნუ ფაქტი. შენებლობაზე გაცემული ნებართვები, ასევე მინდა ვთქვა, რომ 2012 წელს შენებლობაზე იყო გაცემული 15081 ნებართვა. 2013-2015 წელს შენებლობებზე გაიცა 23473 ნებართვა, რაც არის 56%-ით მეტი. შენებლობები ფართობების მიხედვით მინდა მოგახსენოთ. აი ეგ არის, აი ეს გრაფიკი, ასევე ფართობების მიხედვით შენებლობები მინდა მოგახსენოთ, რომ თბილისში შენებლობების ნებართვები გაზრდილია 63%-ით, აჭარაში გაზრდილია 70%-ით და როცა ჩვენი ოპონენტები ამბობენ, რომ პროექტები არ დაწყებულა და ჩვენ ინერციით მივდივართ, ეს როგორ არის მაშინ, რომ ჩვენ 73%-ით ხალხი, რომელიც აზრს ჩვენ მოისმენთ, არ არიან თქვენი ოპონენტები, ისინი არიან ადამიანები, რომლებიც ვერ ხედავენ ამ სამუშაო ადგილებს და საწარმოებს. რა თქმა უნდა, ჩვენ ზრუნავთ ამ ხალხზე და მე კონკრეტულად მივა. ხო და აი ეს იმათილას კითხვა, რაც დაის 23000 ადამიანი ახალი, რომელიც დასაქმდა. თუ შეგიძლიათ გითხრათ, რა სექტორში დასაქმდა? აუცილებლად, ეხლავე გაჩვენებთ მაგ გრაფიკს. დიახ. იმიტომ რომ აქვს ეს გრაფიკი და მე არ ვიცი თქვენ ანალიზი გაქვთ გაკეთებული. არ, ჩვენ ტურიზმი არ გვაქვს ანალიზი. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ტურიზმში 1.936 მილიარდი დააგენერირა ტურიზმმა და 2012 წელთან შედარებით 27%-ით არის შემოსავლები გაზრდილი და ასევე მინდა გითხრათ, რომ ერთ საერთაშორისო ვიზიტორზე დანახარჯები, რომელსაც ის ხარჯავს, ასევე გაზრდილია 526 ლარიდან 744 ლარამდე. ეს ინფორმაცია ტურიზმის დეპარტამენტის არის საგანო. ასევე მინდა გითხრათ, რომ იმიტომ საქსაც არ აქვს ეს 2012 წელთან შედარებით, 2012 წელთან შედარებით ამ გზავთა ნაკადი გაზრდილია 61%-ით. 61%-ით არის გაზრდილი მგზავრთა ნაკადი. 61-ით. ანუ ნახევარზე მეტი. ტრანზიტული მგზავრები თუ? არა, გეთაყვა, ეს არის ჩამონფრენი მგზავრები. მე გეუბნებით ახლა ადამიანები, ვინ ჩამონფრინდნენ. ახლა სასტუმროებზე იქ იყო ლაპარაკინო რაღაცა, არ ვიცი კიდე რაღაცები. ესე იგი 2014-2015 წლებში 93 ახალი განთავსების ობიექტი გაიხსნა. და ეს იყო 6803 საწოლი. 2016-17 წლებში გაიხსნება დამატებით 60-ზე მეტი ახალი განთავსების ადგილი და ეს იქნება 3800 საწოლი. მინდა გითხრათ, რომ ამ წუთში ჩვენ მუშაობთ მათ შორის გუდაურში ძალიან კარგ პროექტზე, რომელიც 50 მილიონ დოლარიანი პროექტია და რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. არანაკლებ პროექტზე ვმუშაობთ ბაკურიანში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. ჩავატარეთ არაერთი კვლევა, რომლის მიხედვითაც პოტენციალი მარტო თის კურორტებში
გაზრდილია 50 მილიონიდან, რომელსაც დღეს აგანერირებს 300 მილიონამდე და ჩვენ კონკრეტულ ნაბიჯებს გვყავთ. ამასთან ერთად ხომ არ შეისწავლეთ, აი ორი წელია უკვე საუბრობენ სასტუმროები იმაზე, რომ იყოს სეზონური დაბეგვრა, იმიტომ რომ უსამართლო, როდესაც არასეზონზე ბეგრავენ, თქვათ, მიწის იმავე გადასახადით, როგორც სეზონზე და ასე შემდეგ სხვა გადასახადებს. ადგილობრივი გადასახადია, მიუბრუნდეთ გადასახადებს. კარგი, ბოლოში მე არ ვიცი რამდენად გაქვთ თქვენ დათვლილი ზოგადად ამის ეფექტი, მაგრამ მე ესაც დათვლილი მაქვს და ბოლოში ნიუტრიალდეთ და ამ თემაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ ამ თემისთვისაც ვზათავარ. ეხა მე მინდა ვისაუბრო ზოგადად საპროცენტო განაკვეთებზე, ანუ ლოგიკა, ალბათ თქვენ მიხვდით ლოგიკას, როგორ მოუყვები, რა ქონდა საშუალო შედარება, რამდენი ქონდა ინვესტიციები, როგორ ვითარდებოდა ბიზნესი. ეხლა მე მინდა გადავიდე საბანკო სექტორზე, იმიტომ რომ საბანკო სექტორი არის ლაკმუსის ქაღალდი ეკონომიკის განვითარების რეალურად და საბანკო სექტორი ზომავს იმას, თუ რეალურად ეკონომიკაში ზრდის პოტენციალი არის თუ არ არის. და მე ძალიან კონკრეტულ ციფრებს მოგიყვანთ, რომელიც ეროვნული ბანკის ვებგვერდზეა, დიდი ალბათობით შეგიძლიათ აიღოთ. საპროცენტო განაკვეთი, საშუალო საპროცენტო განაკვეთი კომერციულ სესხებზე 2012 წლებში იყო 16.2%. 2013-15 წლებში საშუალო საპროცენტო განაკვეთი არის 12.1%. 25%-იანი კლება გვაქვს. Când tu găsești monedele bine, am venit gaizar da, însăr mi-a dat mi-anta la o denubă, mi-a băgat ichtis credit. Magazat gătuit. Imitoro ara axlule badi sesche bis monedele bine, strat cum am dat magus. Ipotecuri sesche bine, dolarși, orietas tormetels. Avara udot, iho, tormetim teli, cuti mi-a tedi procenti, orietas tormetels, dolarși, guanteli, cuti mi-a tedi procenti. Ehai, pirdapir, ეკონომიკაზე მინდა ვისაუბროთ, მინდა ჩვენ მოსახლეობას დავანახოთ, თუ რეალურად როგორ აისახება ეს ყველაფერი. ეს პროცენტების კრება, რისი შედეგია? იქნება მოთხოვნის ვარდნის შედეგია. აი, ეხლა ვე მოგახსენებ. 2012 წლის სექტემბრის შემდეგ ბიზნეს სექტორზე გაცემული სესხები არის 90%-ით გაზრდილი, ორჯერ 8 მილიარდიდან 15 მილიარდ ლარამდე. ორჯერ არის გაზრდილი. წადით, გადაამოწმეთ ეს ინფორმაცია და ნახეთ. ყველაზე შთამბეჭდავი ვიმატება არის აგროსექტორში, სადაც 6.5-ჯერ არის გაზრდილი. ანუ ამის შიგნით 6.5-ჯერ არის გაზრდილი. 7-ჯერ არის გაზრდილი სესხები იმიმეებზე, რა ქვია, სასტუმროებზე. 68 მილიონიდან 485 მილიონამდე. როგორ არის ბატონო, ჩემო ბატონო, ეს მაშინ რა ინერციაზე მელაპარაკებით, როდესაც 68 მილიონი ხალხი ბიზნესს არაკეთებდა, აღარ უნდოდა ბიზნესის კეთება, რომელ ბიზნესზე მელაპარაკებით? აი, მაჩვენებელი რა. ბატონ დიმიტრი. აი, ეს არის კონკრეტული მაჩვენებელი, იმიტომ რომ ბანკებმაც დაინახეს, რომ ქვეყანაში შეიძლება რომ ბიზნესი გააკეთოს ბიზნესმენმა და ბიზნესმენმაც დაინახა, რომ სესხის აღება შეუძლია და შესაბამისად ამ სესხი განავითარეს. ნიშნავს თუ არა კონკრეტულად რაღაცას? ნიშნავს თუ არა ეს ციფრები, რომელიც თქვენ წარმოგვიდგინეთ, ვინაიდან თქვენ ახლა მე და აკაკის არ გველაპარაკებით, ელაპარაკებით მოსახლეობას, ნიშნავს თუ არა ეს, რომ თქვენი პასუხი მოსახლეობისთვის არის, რომ ის დაპირებები, რომელიც გასცა ქართულმა ოცნებამ 2012 წელს, შესრულებულია? მე მინდა გავაგრძელო ძირითადად მაინც. მე მინდა გავაგრძელო. ჩვენ უსასრულოდ ვერ გავაგრძელებთ, ბატონო დიმიტრი. ხოთ მიპასუხოთ. მე მინდა მიპასუხოთ. ნიშნავს თუ არა ეს ციფრები, რომ დაპირებები შესრულებელია? მე მინდა სუმცირეთ 15 წუთი მომცეთ. ეს არის კიდევ 15 წუთი შეუძლებელია, ბატონო. შეუძლებელია, ბატონო დიმიტრი. მაშინ, ნუ 10 წუთი მაინც მომეცით, იმიტომ რომ მე მაქვს აქ საწარმოების ნუსხა. ბატონო დიმიტრი. მე მინდა გაჩვენოთ. აი ეს თქვენ კითხულობთ ყოველთვის. Sad არის ის საწარმოები, რომელიც ამ ხელისუფლებამ გააკეთა. აი აქ არის აწარმოე საქართველოში, აქ არის მიკრომეწარმეობა და აი აქ არის კიდე ძალიან დიდი ამონაბეჭდი ასევე მიკრომეწარმეობიდან, რომელიც არის კონკრეტულად ჩვენი. ბატონ დიმიტრი, ანუ ჩვენი დახმარება. ესეც ასეთი გზები შეაქვაჩენა თქვენ. ანუ უბრალოდ მიპასუხეთ. Რომ შევაჭავთ, ნიშნავს ეს თქვენ მოსახლეობას ეუბნებით? სად არის? ბატონ დიმიტრი, თქვენ მოსახლეობას ეუბნებით ამითი, რომ აი დაპირებები შესრულებულია. მოსახლეობა უნდა იყოს კმაყოფილი. ეს არის, რასაც პირდებოდით 2012 წელს. მოსახლეობის კმაყოფილება არ კმაყოფილებამდე სანამ მივალთ. მე მინდა დავასრულო ჩემი სათქმელი. იმიტომ რომ მოსახლეობისთვის ჩვენ გაცილებით მეტი გვინდა. მე მინდა რომ ამ ქვეყანაში იყოს 2%-იანი უმუშევრობა. რაც ნიშნავს იმას, რომ დღეს თუ
Tu, rogor, pasteba, zogadat, business, garemo, kvehanashi, rogor, sheitsvala, sakutrebis uplebastan dakavshirebuli, monatsemebi, da is mishnelovani, monatsemebi, romelits business adgmevineps navis. Vatno Georgi. Baton Dimitri, ხვდებით რომ მოსახლეობას რეალურად ეს მექანიზმი როგორ უნდა შეკვლათ თქვენ სახელმწიფო სამუშაოები არა ინტერესებს მოსახლეობას უნდა რომ კონდეს საქმე, კონდეს სამუშაო, კონდეს ხელფასი. როგორ ესე იგი თქვენ ზუსტად 10 წუთის წინ ამბობდით მემარცხენე, მემარჯვენე. Კი ბატონო. Ახვდით ასე ვთქვათ სპორ ტერმინოლოგიაში. იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ შედეგზე. Ეხლა ნიწრიალებთ კითხვას და მეუბნებით რომ არა ინტერესებს. იმიტომ რომ ჩვენ ამცემთ პასუხს. თუ ეკონომიკური პოლიტიკა ინტერესებს, მაშინ რა თქმა უნდა ამ ეკონომიკური პოლიტიკაში. რა თქმა უნდა, მაგრამ თუ არ არის შედეგი, მაშინ მოსახლეობას არა ინტერესებს. საუბარი იმაზე რა უნდა გაკეთდეს და რა კეთდება. არის შედეგი. Არის შედეგი, ანუ შესრულდა დაპირება, რომელიც თქვენ მიეცით 2012 წელს მოსახლეობას. 15%-იანი უმუშევრობიდან ჩვენ თუ ჩამოვედით 12.5%-ზე და მე გაჩვენე თქვენ სლაიდი, სადაც ჩვენ მეზობელ ქვეყნებში 13.5%-იანი ზრდიდან ხალხი ლამის მინუსში გადავიდა და ჩვენ მოახერხეთ და შევინარჩუნეთ ზრდა და ანუ უმუშევრობა შემცირდა. Vă mulțumesc lepsi, viknebit, ertati sau kete sau chuen jgubsi, rogor șeile, ba mi s-ar da nahua, rogor araperi arhle, verhe da utkwen, imitor utkwen ca politicul dristesligi, da sama si atasi, ho da usakwe belian cu hanashi, sama si atasi, ozdat sa meti atas meunebit, ho ima zenakle, ca se gibat, ozdat sa meti atasi, ho da sa meti atasi, ho da sakunda. Rato amas arhedaut. Mesnis, baton Dimitri, tu isini dasakhtne sajero sektorshi da chebi da Georgis khelpasidan gadaxtili gadasakhatebis kharze, es ar aris kargi, ai amazeb saubrob da. Kargi. Modi mashin mikhavit. Ekha ra aris mosakhleobas, romats tken aichet. Baton Dimitri. Eti tsuti da. Zalian. Kho chekizliat mosakhleobas tken utkhlat. Es iqo, anu es aris is rasats pirdebodit 2012 tsels. Me tsifrebit saubrob. Მე ვარ ეკონომიკის მინისტრი და მე უნდა ვისაუბრო ციფრებით. ამიტომ მე მინდა გავაგრძელო. შეღავათია პოლიტიკოსის ნაწილში. პოლიტიკოსი ხართ და ჩვეულებრივ ადამიანებსაც უნდა ესმოდეთ რას ლაპარაკობთ. ჩვეულებრივ ადამიანებს აინტერესებს მარტივი პასუხიც, არა მხოლოდ თქვენი ციფრები, გასაგებია ციფრები საკმარისად მოვისმინეთ. როგორ არ აინტერესებს ჩემი ციფრები გამოხატავს? შემცირდა თუ არა უმუშევრობა მოსახლეობას? თქვენ ეუბნებით რომ მოსახლეობა დღეს არის უკეთეს მდგომარეობაში ვიდრე იყო წინა წლებში. მე და თქვენ ხო ამ თემაზე ერთხელ უკვე ვისაუბრეთ. И батоно, ехла შეგვიძლია ვისაუბროთ. ყველაზე დიდი პრობლემა ჩვენი არის განკარგვადი შემოსავლის შემცირება. განკარგვადი შემოსავალი ჩვენ მოსახლეობას შეუმცირდა იმის გამო, რომ ჩვენ დიალურად ჩვენს ძირითად სავაჭრო პარტნიორ ქვეყნებში მოხდა ვალუტის დევალვაცია, რამაც გამოიწვია ჩვენი ვალუტის დევალვაცია და ვინაიდან და რადგანაც მოსახლეობის ძალიან დიდ ნაწილს აქვს აღებული სესხი დოლარში ფული, რომელიც მათ რჩებათ ოჯახში, იმისათვის რომ დახარჯონ ეს ფული თავიანთ საჭიროებებზე, მას მერე რაც გადაიხდიან კომუნალურებს და ბანკის გადასახადებს შეუმცირდათ. ეს რა თქმა უნდა ძალიან ძიმეთ აისახა ჩვენ მოსახლეობაზე. მაგრამ ჩვენ ვართ ღია ეკონომიკა, ჩვენ ვართ გახსნილი ეკონომიკა და ჩვენი ეკონომიკა გაცილებით სწრაფად გამოჯანსაღდება ამ გარე შოკების შემდეგ, ვიდრე დაკეტილი ეკონომიკები, რომლებმაც დახარჯეს ათეულობით მილიარდი და რეალურად შედეგს ვერ მიაღწიეს. ამ ფონზე ხომ არ იქნებოდა კარგი, რომ თავრობას შეეზღუდა თავისი ხარჯები, მაგალითად პრემია დანამატები, ფუფუნებაზე გაწეული ხარჯები, ოფისების რემონტები, მაგალითად. რატომ არ საუბრობთ? არ მინდა რა, ძალიან გთხოვ. არ ხო არ იქნებოდა კარგი და უპრიანი, რომ აი ამ ფონზე რაც თქვენ აღწერეთ, შეემცირებინა 26 მილიონი დაჯდა, 26 მილიონი დაჯდა ათონელზე რომ რეზიდენცია.
26 მილიონი, რომელი შენობა ავაშენეთ ჩვენმა ხელისუფლებამ 26 მილიონის ტონა. იმაზე პასუხს თქვენ ხომ არავინ არ გთხოვთ? თქვენ გთხოვთ პასუხს? აბა რაზე? პრემია დანამატებზე, ასობით მილიონი პრემია დანამატებზე, რომელიც არ გითხ შეადარე ეკონომიკის მინისტრს. არ შეიძლება უკვე მაინც დაიწყოს. 15-17 ათასი ჰქონდა ხელფასი. რაზე მელაპარაკებით? აი მაშინ უბრალოდ პრეზიდენტის ფონდი დაუსრულდა, ნაწილი არ იქნება ასე. ნაწილი კიდე სხვა ადგილიდან იღებდა. რას მელაპარაკებით? ჩვენ უნდა დავასრულოთ. ამიტომ მე მინდა რომ გავაგრძელო რა. მე მინდა თქვენ გაქვთ პოლიტიკური დღის წესრიგი. თქვენ გაქვთ პოლიტიკური დღის წესრიგი, თქვენ ახართ მხარე ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ამიტომ მე შევეცდები რომ მივაწოდო მოსახლეობას მაქსიმალურად ინფორმაცია, გამოვიყენო თქვენი ეთერი, ვერ გაუშვებ ამ შესაძლებლობას. ბატონ დიმიტრი, ჩვენ უნდა დავასრულოთ მოსახლეობა მიიღო საკმარისად ინფორმაცია ციფრების სახით. არა, ძალიან გთხოვთ რა, თქვენ ბძანეთ რომ აი მე მინდაო რომ იქნებ გვაჩვენოთო ის საწარმოებიო, სადარიო საწარმოებიო და რამოდენიმე მაინც გვაჩვენეთო და აი რამოდენიმე რომელიც აწარმოებს საქართველოში და დაკრედიტ და ზოგს ქონება გადაეცა ეგ მოვიტანე და მინდა გაგაცნეთ რომ დაპირებები ქარხნებს შეეხებოდა და არა საწარმოებს ბატონ დიმიტრი. ბატონო დაპირებები თავის დროზე ქარხნებს შეეხებოდა. რას ნიშნავს ეს ქარხანა? ეს თქვენ დაანკვიდრეთ ახლა ახალი ტერმინი და ჩვენ დავანკვიდრეთ ეს მოვისმინეთ. ქარხანას გაჩვენეთ. ჩანაწერში შეხვედრებზე როგორ იყო საუბარი ათასობით ქარხნებზე. ბატონო, აი ეს იყო და აი ეს არის, აი. 1000-ია ასეთი ქარხანა აშენებული? აი ეს იყო კონკრეტულად და ახლა აი ეს არის, აი. რამდენია ასეთი? კონკრეტული. რამდენია ასეთი ბატონ დიმიტრი? აი ბატონო, აი ეს იყო და ახლა ეს არის. რამდენია ასეთი? ბატონ დიმიტრი, ესეთი მაგარ ძალიან ბევრი. აი ბატონო, აი ეს ბატონ დიმიტრი? და ახლა ეს არის. მეტალოპლასმას უშვებენ აქ, მე მგონი. ალო. ა გაითიშე. გესმით ბატონ დიმიტრი ჩემი? ალო. დიახ. გაითიშა. გაითიშა კონტაქტი.